საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ ახლა და საუბრობთ ჩვენ სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარი გახლავთ თორნიკე თოხაძე, რომელიც გახლავთ საქართველოს ინფორმაციული ტექნოლოგიების ასოციაციის ხელმძღვანელი. თუმცა რაღაცა მე მგონი შეფერხება გვაქვს ლაივში, მე ჩემი გამოსახულება არ ჩანს, მე მგონი, ოღონ ზუსტად არ ვიცი, არა, კი, მე მგონი უკვე ჩანს. კი, მგონი ლაივში ვართ. კი, მე მგონი ლაივში ვართ და ჩანს გამოსახულებაც. თორნიკე, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი და დღეს ძალიან დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ და ნახოთ, ასე ვთქვათ, რა იქნება, ასე ვთქვათ, ჩვენი დღევანდელი შეკითხვები, რომელსაც დაგვისვამენ ჩვენი მაყურებლები და ასე შემდეგ. თუმცა პირველ რიგში სანამ გადავალ, ასე ვთქვათ, ოფიციალურად კითხვა-პასუხის რეჟიმზე, მინდა გასული რამოდენიმე დღის წინანდელი დაბადების დღე მოგილოცო და გისურვო ყოველივე საუკეთესო, უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობა, რაც კოვიდმა გვაჩვენა, რომ ძალიან აქტუალურია. თორნიკე, საქართველოს ინფორმაციული ტექნოლოგიების ასოციაცია, რომლის თავმჯდომარეც შენ ხარ, მინდა რომ ამაზე გავაკეთოთ თავიდან აქცენტი და ამის შესახებ ვისაუბროთ. ასევე მე ვეტყვი დამსწრე საზოგადოებას, რომ ჩვენ ვისაუბრებთ დუალურ პროგრამებზე პროფესიულ განათლებაში, რაც ძალიან საინტერესოა და ვფიქრობ დღევანდელი ჩვენი საღამოს მთავარი სასაუბრო თემაც ეს იქნება. თუმცა სანამ მივალთ აქამდე, მინდა რომ ჯერ საქართველოს ინფორმაციული ტექნოლოგიების ასოციაციის შესახებ გვითხრა ორიოდე სიტყვა. მოგესალმები გიორგი, საღამო მშვიდობისა. ძალიან საინტერესოა თქვენი ფორმატი და მადლობა მოლოცვისთვის. ასევე რაც შეეხება ასოციაციას, ასოციაციის იდეა 2017 წლიდან წამოვიდა ჩემს მეგობრებთან და პარტნიორებთან ერთად, როდესაც აქტიურად ვიყავით ჩართული ბიზნესში და თავიდან ამ იდეას ჰქონდა უფრო სხვა სახე, არაფორმალური სახე და ძირითადად, ასე ვთქვათ, ნეტვორკინგის დანიშნულებით. საერთოდ იდეის წარმოშობა ნეტვორკინგთან იყო დაკავშირებული. ესეთი შემთხვევები გვქონდა, რომ ხშირად IT სექტორში, სადაც ჩვენ მუშაობდით, ვეძებდით ინფორმაციას, ვეძებდით ადამიანებს, კომპანიებს, სერვისებს და ხანდახან აღმოვაჩენდით, რომ ჩვენი მეგობრები, რომლებსაც ძალიან კარგად ვიცნობდით, თურმე ამ სერვისებს აკეთებდნენ და ამ საქმიანობით იყვნენ დაკავებული, უბრალოდ ჩვენ ინფორმაცია არ გვქონდა ამის შესახებ. ეს იყო პირველი ცდელობა იმის, რომ როგორმე გაგვეერთიანებინა ეს რაღაც საინფორმაციო და საკომუნიკაციო ქსელი სანაცნობოს. შემდეგ უკვე და ამ მიმართულებით ვაკეთებდით გარკვეულ ივენთებს, საუბრობდით ვიწრო წრეში, საუბრობდით სხვადასხვა ფორმატით. შემდეგ იყო ესე იგი ინტელექტუალური საკუთრების და ლიცენზირების შესახებ აქტუალური თემები, რომელშიც ჩართული ჩაერთო ასოციაცია და იპოვა, ასე ვთქვათ, თავისი თავი და დაეხმარა სხვადასხვა ორგანიზაციას და კერძო პირს აი ამ მნიშვნელოვანი საკითხების, ასე ვთქვათ, მოგვარებაში. შემდეგ უკვე დავიწყეთ თანამშრომლობა უფრო აქტიურად, შემოგვიერთდა ბევრი ადამიანი და ჩვენ და გასაკვირად იმაზე მეტმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი და ესე იგი დახმარების, ასოციაციის მონაწილეობის აი ამ პროცესში, ვიდრე ჩვენ თავიდან წარმოგვედგინა და შემდეგ მივხვდით, რომ ეს საქმიანობა უკვე ძალიან მნიშვნელოვანი, უკვე პასუხისგებლობებსაც გვაკისრებდა და არ იყო მხოლოდ რაღაცა გარკვეული ადამიანების ჯგუფის მიერ ჩამოყალიბებული ორგანიზაცია უკვე გარემოზე ახდენდა გავლენას. შესაბამისად, 2019 წელს ჩვენ მოვხვდით
ასევე ნაცნობ მეგობრების, ასე ვთქვათ, რეკომენდაციით მოუხდით GIZ-ის ყურადღების არეალში, რომელიც, ესე იგი, არის გერმანიის მთავრობის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში და ახორციელებს ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს და ეხმარება ქვეყანას ზოგადად განვითარებაში. აღმოჩნდა, რომ IT სექტორი და IT სექტორში ასოციაციის განვითარება აი ამ სხვილი დონორის ინტერესების სფეროში იყო და ბაზარზე პრაქტიკულად აღმოჩნდით ჩვენ და ამის შემდეგ დაიწყო უკვე პროფესიონალურად ჩართვა ასოციაციის საქმიანობაში და დღეს GIZ-ის მხარდაჭერით ასოციაცია უკვე ახორციელებს რამოდენიმე სერიოზულ პროექტს. ეს არის განათლების მიმართულება, ესე იგი ჩვენი ამოცანები არის, რომ გავზარდოთ ხელმისაწვდომობა კვალიფიციურ ადამიანურ კაპიტალზე, ხელმისაწვდომი გავხადოთ IT კომპანიებისთვის ფინანსები და სექტორებს შორის თანამშრომლობა გავაუნჯობესოთ და ამითი განვავითაროთ ის გარემო, რომელშიც ჩვენ მოხვდებით. ჩვენი, ესე იგი, უკვე ჩამოყალიბებული ასოციაციის მისია არის, რომ ერთობლივი ძალისხმევით ხელი შეუწყოთ საქართველოში ტექნოლოგიური გარემოს გაუმჯობესებას და აი ეს ადამიანები, კომპანიები, ვინც იზიარებენ აი ამ მისიას და აი ამ მიზნის გარშემო მზადარიან გაერთიანდნენ, წარმოადგენენ უკვე ასოციაციას. ძალიან კარგი, მშვენიერია და აი ყველაზე საინტერესო მაინც რა არის შენს ყოველდღიურ საქმიანობაში? მესმის რომ ასოციაცია ყოველდღიურად მუშაობს, ძალიან ბევრ ადამიანს ეხება, რეალურად ძალიან ბევრი პროექტის განხორციელება შეუძლია და პრინციპში ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო გზაც არის საკუთარი თავის რეალიზებისა და მაინც რა არის ის ყველაზე ასე ვთქვათ საინტერესო რითიც შენ ხარ კონკრეტულად დაკავებული? ბევრი მიმართულება არის მართალი ხარ და საკუთარი თავის რეალიზებისთვის დიდი ასპარეზია ასოციაცია ბევრად ვიდრე ნებისმიერ კერძო ბიზნესში შეიძლებოდა ეს ყოფილიყო, იმიტომ რომ მოვლენებს უყურებ სექტორის ჭრილში. ეს არის ყველა IT კომპანიის ჩამური შედეგი მთლიანად, რაც კეთდება ასე თქვა საქართველოში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი გავლენა საბოლოო ჯამში რაღაც ერთი აგურის დადების დონეზე სადღაც ყველგან რო იყოს. შესაბამისად ამ ამოცანის განხორციელებაში მთავარი გასაღები და ყველაზე საინტერესო არის ისეთი ადამიანების გარშემო და ისეთ ადამიანებთან ერთად მუშაობა, რომლებმაც პრაქტიკულად IT სექტორი საქართველოში შექმნეს. 25-30 წლის, ესე იგი, გამოცდილება არსებობს ამ მიმართულებით და ჩვენთან ასოციაციაში არიან გაწევრიანებული, მათ შორის ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოში ადამიანები, რომლებიც პირველივე დღეებიდან ქმნიდნენ IT კომპანიებს, რომლებიც ძალიან წარმატებული კომპანიები იყვნენ, ან აკეთებდნენ სხვადასხვა კომპანიების, ესე იგი, კოლგის ქვეშ პროექტებს, რომლებიც მათ შორის საერთაშორისო დონეზე ცნობილი პროექტებია, ეს იქნება საბანკო სექტორში, საფინანსო, სხვადასხვა სექტორებში, ლოჯისტიკის და ასე შემდეგ, თავდაცვის, სახელმწიფო და სხვადასხვა მიმართულებით და ამ ადამიანების გამოცდილება და ამ ადამიანების ესე იგი განვლილი ისტორია, რომლითაც ეს დღემდე მოდის ეს სექტორი, არის მე მგონი ყველაზე საინტერესო და უნიკალურიც, იმიტომ რომ ბევრ ჩვენ მოვიაზრებთ დაახლოებით 50 IT კომპანიას, ესე იგი საქართველოში 50 IT კომპანიას, რომელთანაც ასოციაცია ინტერაქტიულად მუშაობს და ყველა კომპანია შეიძლება ითქვას, რომ უნიკალური თავისი ისტორია და გზა გააჩნია, რომლითაც შექმნა ღირებულება და დღემდე მოვიდა. აი მაგას ვიტყოდი, რომ ამ ადამიანებთან ურთიერთობამ ძალიან ძალიან დიდი რამ მომცა და ეს არის თავარი და ყველა საინტერესო.
მადლობა, კი, ნამდვილად ესეა, მეც ვიძახი ხოლმე, რომ იმდენ სტუდენტთან მაქვს ურთიერთობა და იმდენ ადამიანს ვასწავლი, თქო, რომ ეს არის ჩემ ყველაზე საინტერესო ნაწილი, იმიტომ რომ სხვადასხვა ადამიანთან ურთიერთობა გაძლევს შენ თვითონ სხვადასხვა ენერგიას და სხვადასხვა დადებით მუხტს. მართალია. თორნიკე, უნდა ვთქვა, რომ შენ ხარ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის პროფესიული სასწავლებლების ავტორიზაციის საბჭოს თავმჯდომარე. თუმცა თავმჯდომარეობამდე სხვა გზა გაიარა შიგნით, ასე ვთქვათ, ნელ-ნელა მიდიოდი, ასე ვთქვათ, ამ პროცესში უკვე რაღაცა პატარა კორექტივა შევიტან, რომ ასოციაციის საბჭოს წევრი ვარ და მეორე სექტორული საბჭოს თავმჯდომარე. სექტორული საბჭოს თავმჯდომარე. კი, ანუ მე რო ზუსტად ვიცი ეს ყველაფერი ჩავთვალე, რომ მოკლედ მოვდგი სწორი შედიშთა, იმიტომ რომ ანუ საზოგადოებისათვის რომ გამარტოთ, არის სექტორული საბჭოები და სექტორულ საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ თორნიკე სექტორული საბჭოს მიმართულებით. აი, სექტორის მიმართულებით. კი, ბატონო. ვნელობ და აი როგორ გადაიწყე, რატო დაიწყე თანამშრომლობა ექეს ეძახით, მოკლედ რო ვთქვათ, მამ ორგანიზაციას და ასე ვთქვათ და ექესთან შენი ასე ვთქვათ თანამშრომლობის სურვილი საიდან წამოვიდა, რამ განაპირობა? ზოგადად ხო ესე არ მომხდარა, რომ რაღაც ერთ დღეს გადავწყვიტეთ ჩვენ და ხარისხის ცენტრმა, რომ მაგალითად ეს იქნებოდა კარგი. ეს იყო სამუშაო პროცესი, როდესაც ესე იგი ასოციაცია მუშაობდა ადამიანურ კაპიტალთან წვდომის მიმართულებით. მან ამ პროექტში შეხება გქონდა როგორც ხარისხის ცენტრთან, ისე განათლების სამი სხვადასხვა სტრუქტურებთან, თვითონ კოლეჯებთან, აკადემიებთან და ამ პროცესში თითქოს მომწიფდა სიტუაცია იმისთვის, რომ მზად ვიყავით აი ამ თანამშრომლობისთვის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი მაინც ამ შემთხვევაში არის რეკომენდაციები იმ ადამიანების, რომელთან ერთადაც ვაკეთებდით ამ საქმეს და სწორედ ესე მოხდა. არ გვიფიქრია, არასდროს არ მიფიქრია, რომ იქნებოდი ამ საბჭოს წევრი. ერთ ჩვენი ერთ დღეს მოკლედ აი მუშაობით და ყოველდღიური საქმიანობით მივედით იქამდე, რომ მოდი კარგი იქნებოდა, რომ ესე ხო არ გავაკეთოთ და სიმართლე გითხრათ, ძალიან საპასუხისგებლოა, ძალიან, იმიტომ რომ ეს არის, ესე იგი ჩვენ გავცემთ ავტორიზაციას მოკლევადიანი პროფესიული პროგრამების განხორციელებაზე, რაც გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ ორგანიზაციას, რომელიც გაივლის იმ კრიტერიუმებს და აკმაყოფილებს, რაც მოთხოვნილია ხარისხის ცენტრისგან, შეუძლია თავის ბაზაზე განახორციელოს მოკლევადიანი პროფესიული პროგრამები და ამითი მიიღოს ერთის მხრივ შემოსავალი და მეორეს მხრივ ხელი შეუწყოს დასაქმებას და ესე იგი ადამიანურ კაპიტალზე მოთხოვნის დაკმაყოფილებას, რაც ძალიან დიდი საქმეა დღეს ჩვენს ქვეყანაში, სადაც დასაქმების მიმართულებით ძალიან ძიმედ არის საქმე და მეორეს მხრივ მოთხოვნაც არსებობს, მაგრამ კვალიფიციურ ადამიანურ კაპიტალზე საქმეობა, როგორც ამბობენ კვალიფიციურ კადრებზე, ცოტა უხეში ფორმულირება, მაგრამ ძალიან მაღალია. შესაბამისად გეფი არსებობს იმაში, რომ არ ემთხვევა ეს მოთხოვნის და მიწოდების გარკვეული კრიტერიუმები ერთმანეთს და ბოლო პერიოდში საქართველოში ძალიან ბევრი რამ ეკეთდება იმისთვის, რომ აი ეს პროფესიული განათლების ხარისხი იყოს იმ დონეზე, რომ ბიზნესის მოთხოვნა, მიმდინარე მოთხოვნა მაღალფილოს, თუმცა ნაბიჯები ხდება, კეთდება სხვადასხვა პროექტები, ჩართულია ბევრი დონორი ორგანიზაცია, გვეხმარება ევროკავშირი, გერმანია, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს პროფესიული განათლების მიმართულებით, თუმცა გასაკეთებელი და სამუშაო ამ მხრივ არის ძალიან ბევრი და ჯერ კიდევ და სამწუხაროდ არც საზოგადოებისთვის არ არის ცნობილი იმდენად რამდენიც კეთდება რეალურად, ამდენი არც იცის საზოგადოება. ზუსტად
დაგეთანხმები ფორმულირებაში, რომ საზოგადოებისთვის ცნობადობა ამ ყველაფრის და საზოგადოებამდე მიტანა ერთ-ერთი მთავარი შეიძლება იყოს მთავარი ხარვეზი იყოს ამ მიმართულებით და ძირითადი კვლევები აჩვენებს, რომ საზოგადოება არ არის ინფორმირებული იმაზე, თუ რა შესაძლებლობები არსებობს ერთის მხრივ და მეორის მხრივ ინფორმირების გარდა არსებობს გარკვეული მენტალური ნაწილი, სადაც საზოგადოება უარყოფს პროფესიულ განათლებას და მხოლოდ უმაღლეს განათლებაში ხედავს, ასე ვთქვათ, გამოსავალს და წარმატებას. შესაბამისად, ეს არ არის და ამისთვის მუშაობენ ყოველდღურად. აი, თუნდაც იქით გადახვედი ახლა შემდეგ შეკითხვაზე გადახვედი, არის თუ არა პროფესიული განათლება საკმარისი წარმატების მისაღწევად, ხო? აი, ეს იყო ზუსტად რაც მინდოდა მეთქვა, იმიტომ რომ ჩვენ მეყოლსთოში ხო იმ, ასე ვთქვათ, იმ პერიოდიდან ვარ, სადაც, ასე ვთქვათ, როცა ჩემ დროს აუცილებლად დიპლომი ყოველას უნდა ქონოდა და ეს მე მგონი მოყვება დღემდე. და უმაღლესი განათლების დიპლომი და პროფესიული არ ითვლებოდა, ასე ვთქვათ, პრესტიჟულად და ვთქვათ, რომ რეალურად პროფესიული განათლება იძლევა იმის გარანტიას, რომ წარმატებული იქნები შენ სფეროში. ევროპის წამყვანი ქვეყნები პრაქტიკულად დგას პროფესიულ განათლებაზე. ანუ ჩვენ დღეს საქართველოში მოცემულობა დაახლოებით 140,000 კურსდამთავრებული ყავს ყოველწლიურად უნივერსიტეტებს, ეს აკრედიტებულ უნივერსიტეტებს. ეს არის საკმაოდ დიდი რიცხვი და დაახლოებით 25,000 კურსდამთავრებული ყავს პროფესიულ კოლეჯებს. შესაბამისად, აქ ეს პრესტიჟის მომენტი და საზოგადოების განწყობა გავლენას ახდენს იმ ახალგაზრდების გადაწყვეტილებებზე, რომლებიც აბიტურიენტები არიან, სკოლის მოსწავლეები არიან და თავიდანვე უგმებიან, რომ უმაღლესი განათლება უნდა მიიღოს, იმაზე უნდა ჩააბაროს, ეს უნდა გამოვიდეს და ასე შემდეგ და ესენი ახდენს გავლენას. ჩვენ ხა არავის ჯგუას არ ვასწავლით და ცხადია ყოველას თავისი დამოკიდებულება გააჩნია და მიზნები. კარგია უმაღლესი განათლება ცალსახად, ანუ ისე არ გამოგივიდეს, რომ უმაღლეს განათლებაზე ვამბობთ, რომ ცუდია. უბრალოდ დაახლოებით 60-70% შესაძლებელია, რომ აი ამ კლიანი კურსდამთავრებულის იყოს, ესე იგი, პროფესიული განათლებით და არა, ჩვენ არ ვამბობთ, რომ უმაღლესი განათლება ცუდია. ჩვენ ვამბობთ, რომ უმაღლესი განათლება შეიძლება ყოველთვის არ იყოს იმის გარანტი, რომ შენ იქნები წარმატებული, ხო? იმიტომ რომ შეიძლება ეს არ იყოს შენი დარგი, შეიძლება ვერ გახდე ისეთი კარგი, აი ამაზეა ლაპარაკი და ამ დროს პროფესიულ დარგებში უფრო მეტი რამ არის, რაც ჩვენთან ახლოა და კარგია. აი ამაზეა საუბარი, თორე რასაკვირველია გეთანხმები, რომ უმაღლეს განათლებას თავისი ადგილი და როლი აქვს საზოგადოებაში. საინტერესო ტრენდი არის ამ ბოლო პერიოდში, როდესაც ამბობენ, რომ უკვე ახორციელებენ, ადრე იყო უმაღლეს დამთავრებულებს შეიძლებოდა რაღაც პოზიციე, ესე იგი, პროფესიულ განათლება მიღებულ ადამიანს არ შეეძლო რაღაც პოზიციებზე მუშაობა, ან მათი ანაზღაურება იყო შედარებით ნაკლები. შესაბამისად, ეს წესი ავტომატურად ბაზარმა შეცვალა და ბაზრის მოთხოვნა და დღეს არის, რომ პროფესიულ განათლება მიღებულ ადამიანს შეუძლია იმუშაოს იგივე პოზიციებზე, რა პოზიციებზეც მუშაობს უმაღლეს განათლება მიღებული და უმაღლეს დამთავრებული. შესაბამისად, განსხვავება იმაში, რომ ვინმე მაგის გამო თქვა ასე ვარ, თუმცა საქართველოში გვაქვს ამისი მაგალითები, რომ არის ზოგიერთი ვაკანსიები, სადაც ცხადდება და აუცილებლად მოთხოვნილი არის უმაღლესი განათლება, რაც ასე ვთქვათ, ბლოკავს და გზას უჭრის პროფესიულ განათლებას. მაგრამ ტენდენცია ვთქვათ, რომ აკაც დადებითია და ნელ-ნელა, არა იმ ტემპით ჩვენ რა დაგვითაც გვინდა, მაგრამ მიმდინარეობს ამ სტერეოტიპის დამსხვრევა და ამასაც ალბათ ბაზარიც თავის მხრივ უწყობს ხელს. აი, როგორც გენდერული სელექცია ვაკანსიებში აღარ არის,
ასევე იქნება დარწმუნებული ვარ განათლება ეგაცა კონკრეტული მიმართულებებით რო ახოვმე თან ჩამოწერილი რომელიც რეალურად არ ჭირდებათ მაგრამ ჩამოწერილია ეს აღარ იქნება ალბათ თორნიკეთ აი როგორ შევაფასებთ ახლა შენი შეფასება საინტერესო რა ეტაპზეა ახლა განათლება საქართველოში პროფესიულ განათლებას გულისხმობ აი რა ეტაპზე ვართ როგორ ფიქრობ მე უფრო შევეცდები რომ IT სექტორის ჭრილში ვსაუბრო იქიდან გამომდინარე რომ ძირითადად ჩახედული და ჩართული ვარ აი ამ მიმართულებაში სხვადასხვა კუთხით სხვადასხვა კუთხით როგორც კერძო ორგანიზაციებთან მუშაობის მხრივ ასევე სახელმწიფო ორგანიზაციებთან მუშაობის ხრივ და ეს ინფორმთლიანი სურათი უფრო კარგად ჩანს. ჩვენ მუშაობთ გუშინ გქონდა ინტენსიური ტრენინგები ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან, ჩვენი უცხოელი პარტნიორებისგან, სადაც ვამზადებთ, ასოციაცია ამზადებს პროექტს, რომელმაც უნდა გამოიკვლიოს skill gap analysis ქვია, ანუ იმ უნარების ნაკლებობა, რაც ბაზარს დღეს აწუხებს. ანუ რასაც აწვდის, ესე იგი, სასწავლებლები, მზა, ადამიანო კაპიტალს, რომელიც უნდა წავიდეს და დასაქმდეს და რა არის საჭირო იმისთვის, რომ ეს ზუსტად ის იყოს, რაც ესე იგი ბიზნეს სჭირდება. და ინტენსიურად მიმდინარეობს ამაზე მუშაობა და ტარდება ისეთი კვლევები და სურათის წარმოდგენა, რომელიც აქამდე არ ტარდებოდა და ამ სექტორში ასეთი მუშაობა არ მიდიოდა. მე შემიძლია ვთქვა, რომ დადებითი ტენდენციები არის, ანუ ვითარდება საქართველოში პროფესიული განათლება, გარდა იმისა, რომ ფორმალური პროფესიული განათლებისა, რომელშიც უფრო მეტად ვარ ჩართული, არაფორმალური პროფესიული განათლებაც ვითარდება. ბევრმა ადამიანმა მიხვდა და საჭიროებამაც უკარნახა, საჭიროა მიიღოს და ისწავლოს კონკრეტული უნარები, რომელიც ახლა აქვე გამოადგება კონკრეტული საქმის გასაკეთებლად და ამაშიც მიიღებს ანაზღაურებას და წინსვლის საშუალებას, რომ დაიწყოს საიდანღაც ჩაერთოს პროცესებში და მეორე ნაწილი არის, რომელიც უკვე აქვს გარკვეული ცოდნა და უნდა გადაამზადება და კვალიფიკაციის ამაღლება. ანუ ყველა ამ მიმართულებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ დადებითი ტენდენციები გვაქვს და პროფესიული განათლება წინ მიდის. ამას უზრუნველყოფს რამოდენიმე ფაქტორი. პირველი ის, რომ სახელმწიფოს პრიორიტეტებშიც აქვს ეს მიმართულება შეტანილი, ერთი. მეორე, ამ პრიორიტეტების განხორციელებას ეხმარება ესე იგი სხვადასხვა ფონდები, ევროკავშირი, სხვადასხვა პარტნიორი ქვეყნები საქართველოს და ამას ჭირდება საკმაოდ დიდი ფინანსური და ადამიანური, ესე იგი, მხარდაჭერა, ცოდნით, გამოცდილებით, ამის გაზიარებით, დანერგვით, მორგებით სხვადასხვა პროექტების და აი ეს პროცესი არის დღეს პროფესიულ განათლებაში, რაც ძალიან კარგია ჩემთვის. მადლობა. და აი მე მინდა რომ ვისაუბროთ დუალურ პროგრამაზე, რომელიც პროფესიულ განათლებაში არსებობს. ძალიან ბევრი და საინტერესო რამ შეიძლება ამის შესახებ ითქვას. ძირითადი ასპექტები რო გამოყოთ, შეიძლება რას ნიშნავს დუალური პროგრამა, ასე ვთქვათ, პროფესიულ განათლებაში და რას თავაზობს დღეს ქვეყანა თავის მოსახლეობას. IT ასოციაცია ჩართული არის დუალურ პროექტებში. ჩვენ 2019 წელს დავიწყეთ, ესე იგი, პირველი საპილოტე პროექტი IT სექტორში დუალური განათლების, რომელიც გულისხმობს შემდეგ რამეს, რომ ესე იგი, სტუდენტი, რომელიც აკადემიაში სწავლობს, თავისი სწავლის 90%-ზე მეტ დროს ატარებს ორგანიზაციაში. ანუ ესე იგი, თუ თქვენ გაქვთ ბიზნესი, შეგიძლიათ მიმართოთ კოლეჯს, სადაც ჭირდებათ ვთქვათ ქსელის ადმინისტრატორი. დაუკვეთოთ კოლეჯს კონკრეტული პროგრამა ქსელის ადმინისტრატორის და ესე იგი, თქვენი თანამშრომელი, რომელსაც თქვენ შეარჩევთ და თქვენ აკავთ,
პარალელურად თქვენთან მუშაობს და ამავდროულად იღებს განათლებას კოლეჯში და კვალიფიკაციასაც იმახლებს და იზრდება იმისთვის რომ მოემზადოს შემდეგ უკვე სრულყოფილად შტატში ჩაჯდეს ან თქვენთან ან წავიდეს და სხვა ბაზარზე კონკურენტუნარიანი სამსახური მოწეროს ხო ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ორგანიზაციებისთვის მაგრამ ასევე ძალიან კარგი შესაძლებლობა არის სამუშაოს მაძიებლებისთვის და დამწყები სპეციალისტებისთვის, რომლებსაც თავისი თავი IT-ში წარმოუდგენიათ. მათ შეუძლიათ ძალიან მარტივად პარალელურ რეჟიმში ეს აძლევს დროის დაზოგვის ძალიან დიდ საშუალებას და მნიშვნელოვანი არის ის, რომ თვითონ დუალური განათლება გულისხმობს, რომ იმ პერიოდში, როდესაც სწავლობ გარკვეულ ანაზღაურებას გამოიმუშავებ და შენი, ესე იგი, დახარჯული დრო პირდაპირ კავშირშია როგორც ცოდნის მიღებასთან, ისე კონკრეტული შემოსავლის მიღებასთან და ამ პერიოდის განმავლობაში ეგი გარკვეული რაღაც საჭიროებების დაკმაყოფილებასთან, რომელიც სტუდენტებს და ახალგაზრდებს ძალიან სჭირდებათ. პირველი პროექტი და ძალიან მე მგონია რომ სამომავლოდ საქართველოში დუალურ განათლებას აქვს დიდი მომავალი, იმიტომ რომ ჩვენი ტიპის ეკონომიკას ძალიან წინ წაწევს ასეთი პროექტები. ჩვენ გვყავდა მხოლოდ 10 სტუდენტი 2019 წელს და ეს იყო ორი კოლეჯის ბაზაზე, კომპანია SkyHi ახორციელებდა ამ პროექტს და წელს ყავს დაახლოებით 5 კომპანია ჩართული, მათ შორის რეგიონში და ჩართული არის დაახლოებით 4 კოლეჯი, აქედან ერთ-ერთი კერძო კოლეჯი, პირველად მხოლოდ სახელმწიფო კოლეჯების ბაზაზე ხორციელდებოდა, რაც კერძო კოლეჯებსაც აძლევს მოტივაციას, რომ მათაც შეუძლიათ ჩაერთონ ამ პროექტებში, მიიღონ მონაწილეობა და თავიანთი ღირებულება შექმნან ამ მიმართულებით. ძალიან დიდია მოთხოვნა, იმაზე უფრო მეტია მოთხოვნა, ვიდრე დღეს ჩვენ გვაქვს რესურსი რომ მივაწოდოთ, ესე იგი ასოციაციამ და კოლეჯებმა ერთად. ანუ ასოციაციის როლი ამ შემთხვევაში არის ის, რომ მთელი აი ეს სისტემა, რომლითაც დუალური მუშაობს, დანერგოს და დაეხმაროს ამ ორგანიზაციებს ამ სისტემის წარმატებით მართვაში. ანუ არ უწევთ ამაზე ფიქრი, რომ მაგალითად რთულია რაღაც გაკეთება, შეიძლება იქ დოკუმენტებთან აქვს საქმე, ან შეიძლება ვერ ერკვევიან ნიუანსებში. ამას ყველაფერს აკეთებს ასოციაცია, მთავარი არსებობდეს ორგანიზაციის მზაობა, რომ მას ჭირდება რაღაც მიმართულებებში ესე იგი კვალიფიციური ადამიანები, რომლებიც მივლენ სამუშაო პროცესთან და შეასრულებენ მას ხარისხიანად და კოლეჯი, რომელიც მოამზადებს თეორიულ ნაწილში ამ ადამიანებს და პრაქტიკას ისევ კომპანიის ბაზაზე გაივლის. ორგანიზაციებს ეს უადვილებს იმას, რომ ისინი ჩართულები არიან რეკრუტინგის პროცესი პრაქტიკულად მიმდინარეობს უკვე სწავლების და მუშაობის დროს, რაც არასწორი გადაწყვეტილების მიღების პრაქტიკული დაზღვევა არის, რომ ორგანიზაციამ შემდეგ შრომის კანონის სხვადასხვა შემსხვდელი ფაქტორები შემოდის, რაც შეიძლება ორგანიზაციას ძვირი დაუჭდეს. ამიტომ თავიდანვე სწორი გადაწყვეტილების მისაღებად ყველა პირობა აქვს შექმნილი. Ну, цэлс, მე მგონი, მადლობა თორნი. შემდეგ მიიღებაზე ალბათ გავასამაგებთ და ან ბევრად უფრო დიდი რაოდენობის ადამიანი და ორგანიზაცია ჩაერთვება ამ პროცესში, ასეთია ყველა მონაცემი დღეს. მინდა აღნიშნო, რომ ქვეყნის მასშტაბით ბევრ რეგიონში არის პროფესიული განათლების კოლეჯები და მათ შორის IT მიმართულებითაც. რაც მე მაინც მგონია, რომ უბრალოდ საზოგადოებას ინფორმაცია არ აქვს საკმარისი და ალბათ მე სიმართლე გითხრა, შენი მოწვევის ერთ-ერთი მიზეზიც ეს იყო, მინდოდა რომ იმ აუდიტორიას, ვინც ჩვენ გვადევნებს თვალს, ვინც ელექტრონული აკადემიის ასე ვთქვათ, გამომწერია თუ მიმდევარია, გაეგოთ ცოდნოდა რომ არსებობს პროფესიული განათლების ბევრი კარგი კერა და ძალიან ბევრი კარგი რამკეთდება ამ მიმართულებით. მე
მე თვითონაც გახლავართ ექსპერტი ამ ცენტრის და მიწევს არაერთ კოლეჯში ვიზიტზე მისვლა და ვიცი და ვხედავ რეალურად როგორ მუშაობს თითოეული კოლეჯი, რამდენ შრომას დებენ იმაში, რომ ახალგაზრდებს მიეცეთ პროფესიული განათლება. Да, ყველაზე კარგი არის ის, რომ მე როდესაც ერთ-ერთ პოზიციაზე ვმუშაობდი, მყავდა დაქვემდებარებაში რამოდენიმე ადამიანი, ვისაც პროფესიული განათლება ჰქონდა მიღებული და არ ჩამოუვარდნებოდნენ კი არა პირიქით, უფრო კარგები იყვნენ ვიდრე ბევრი უმაღლეს დამთავრებული, ვისთანაც დაუშვათ მიმუშავია. იმიტომ რომ სწორი გეგმები, სწორი ხედვა, სწორი მიზნები ჰქონდათ მათ და იყვნენ ძალიან კარგები და დღეს არიან ძალიან წარმატებულები სხვათა შორის. თონიკე, დასასრულისათვის მინდა ორი სიტყვით, აი რას უსურვებდი ელექტრონულ აკადემიას, აი გარედან რო უყურებ, მაინც როგორც ჩვენს ასე ვთქვათ სასწავლო დაწესებულება ვართ, მართალია არაპროფესიული, თუმცა ტრენინგ ცენტრი ვართ და რას უსურვებდი რა ფორმის განვითარებას ჩვენს აკადემიას? პირველ რიგში ვთქვა, რომ ძალიან მომწონს ელექტრონული აკადემია თავისი შინაარსით, თავიდანვე სწორი მიმართულება გაქვთ აღებული და სწორება ონლაინზე, სწორება დისტანციურ სწავლებაზე და აი ამ მობილურობაზე. ასევე მომწონს ვიდეოები, რომლებიც YouTube არხზე შეგიძლიათ რომ ნახოთ და მე ხშირად მინახავს. ესეც ერთ-ერთი სოციალური პასუხისგებლობის თუ ცოდნის გაზიარების შინაგანი მოთხოვნილების ალბათ რაღაცა გამოძახილია, რომ აი ამ ის გაშიარება და გაზიარება გარემოსთვის. ამას ძალიან ვაფასებ და მგონია, რომ ასეთ იდეებს აქვს დიდი მომავალი და შეიძლება ელექტრონული აკადემიის ბაზაზე ძალიან სერიოზული, ძალიან მასშტაბური სასწავლო ცენტრი ჩამოყალიბდეს, რაც თქვენი ხედვა არის სავარაუდოდ და უსურვებ, რომ ესეთივე ინტერაქტიული იყოს მომავალშიც და მიაწოდოს და გაუზიაროს საზოგადოებას ის ცოდნა, რაც გააჩნია და ეს მას უკან აუცილებლად დაუბრუნდება. რაც შეეხება ჩართულობას თვითონ უშუალოდ სწავლების პროცესში, ვხედავ, რომ აქაც პროგრესია და ვითარდებით, იზრდება ადამიანების რაოდენობა, რომელიც ჩართულია სასწავლო პროცესში და ორგანიზაციულადაც იზრდებით და რა ვიცი, მეამაყება, რომ ეს ჩვენი ურთიერთობა, ნაცნობი მეგობრობა და ეს საქმიანი ისინი ერთმანეთს კარგად ავსებს და დიდ წარმატებებს ის კიდევ უფრო მეტ წარმატებებს ისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა თანიკ, პირველ რიგში მე მიხარია, რადგან ახსენეთ, რომ მეგობრებიც ვართ გარდა იმისა, რომ საქმიანობრივი ურთიერთობაც გვაქვს, მე ვიტყვი, რომ ძალიან დიდი ხნის წინ ჯერ კიდევ როცა განვითარების ახალ ეტაპზე იყო თორნიკე და მეც მაშინ ახალგაზრდა გახლდით, ალბათ არ წარმოგვედგინა მაშინ, რომ აი ამ სტატუსებით მოგვიწევდა ერთმანეთთან საუბარი და ასე ვთქვათ ლაივში ყოფნა. და მიხარია პირველ რიგში კიდევ ერთხელ მადლობა დიდი იმისთვის, რომ მიყავი ჩვენთან ერთად. მე ვფიქრობ, რომ ელექტრონული აკადემია დაადგება იმ გზას, რომ ჩაერთვება პროფესიულ განათლებაში, ალბათ არის შეიძლება იყოს დღეს და ხვალ, თუმცა იქნება ალბათ ეს მომენტიც და მე ვფიქრობ, რომ ჩვენც შევიტანთ ჩვენს წვლილს ქვეყნის ახალგაზრდების ამ მიმართულებით განვითარებაში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და გისურვებ წარმატებას როგორც პირად საქმიანობაში, ასევე საზოგადოებრივ საქმიანობაში, რასაც ეწევა. მადლობა. მადლობა გიორგი მოწვევისთვის. დიდი კითხვა.